მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო ასე თემაზე. რას ელოდებით ტაროსგან? ხო, აი გეკითხებით, რას ელოდებით ტაროსგან? აი ხა თქვენ მიყურებთ, მისმენთ, ყველას გინდათ რომ რაღაცა კარგი ინფორმაცია დაიჭიროთ. ვნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. ვინ შეყვარებული ხართ? ჯერ პირველი შეკითხვა შეყვარებულებისთვის, ნახოთ. პირველი შეკითხვა შეყვარებულებისთვის. ერთი წამით SMS-ი შემომივიდა, ნახო. პირველი შეკითხვა შეყვარებულებისთვის, ვინც ახლა მიყურებთ და გაინტერესებთ თუ რას ფიქრობს ეს კონკრეტული პიროვნება. რას ფიქრობს? გასულია, აღარ ბრუნდება, არაპირებს დაბრუნებას. ანდა თქვენს გვერდით წევს, აღარ აპირებს თქვენსკენ განობრუნებას. ან კიდევ აღარ გელაპარაკებათ, აღარ აპირებს დალაპარაკებას. საოცარია ხო? როდის, როდემდე ხო გადის ცხოვრება? ნუ თუ არ შეიძლება რომ ადამიანებმა, ქალბატონებმა, მამაკაცებმა ერთმანეთს აჩუქონ სიყვარული, ღიმილი, პოზიტივი, რა არის ეს? რატომ თამაშობენ ასე ნერვებზე? რატომ ართმევენ ერთმანეთს ენერგიას? რატომ არიან ეს ენერგო მეკობრეები? რატომ არიან მამაკაცები, ქალბატონები ერთმანეთის მიმართ? აეჭვიანებენ ერთმანეთს, ამწარებენ ერთმანეთს. მე აინტერესებს აბა როდის დაბრუნდება, აბა როგორ დაბრუნდება, აბა ბოდიში დაბრუნდება თუ არა, გადმოდგას თუ არა ნაბიჯს, ასე და ასე შემდეგ. კარგით რა. ამასობაში გადის, ძვირფასი ცხოვრება გადის ხალხმა. ისეთი მოკლეა ცხოვრება, ისეთი რომ შეიძლება თქვენ ახალგაზრდები ხართ და ჯერ კიდევ გრძელი გეჩვენებათ, მაგრამ დამიჯერეთ, რომ ისე სწრაფად გაიბენს ეს წლები. მე უკან მოიხედავთ და შეიძლება არც შვილი ყავდეთ, არც მეუღლე გვერდით და საკუთარ თავს უთხრათ, რომ რა გამიკეთებია ცხოვრებაში, რომ დღეს მე მარტო ვარ. ეს არის არასწორი ცხოვრება. ასეთი ადამიანები ცუდი რეჟისორები არიან თავიანთი ცხოვრების. ვისაც არ შვილი ყავს, არც მეუღლე, არის მარტო და სადღაც უკვე 50 წელს მიტანებული, 45 წელს, 46 წელს მიტანებული უკვე მერე ფიქრობს აოჯახებას. კარგით რა. დროულად იფიქრეთ, შემოკარგებო და იყავით პოზიტიურები. აი მხედველობიდან გამოასხივეთ სიყვარული და თქვენ არ გექნებათ პრობლემა ურთიერთობაში, დამიჯერეთ. სიყვარულით, აი თვალთა ხედვა იყოს სავსე სიყვარულით და პოზიტივით. და მე თქვენ დარწმუნდებით, რამხელა მნიშვნელობა აქვს პოზიტივს, სიყვარულს. რაც არ უნდა გველი ბუნების იყოს ადამიანი, გინდა ქალი, გინდა კაცი, სიყვარულის წინაშე ყველა და ყველაფერი არის უცლური. ყველა და ყველაფერი. ყველა სჭირდება სიყვარული, ყველა არსებას დედამიწის ზურგზე ყველაფერს სჭირდება მოფერება, სიყვარული ალერსი და ყველა სიამოვნებს. იმიტომ რომ სიყვარულის არის მაღალ ვიბრაციებიანი ენერგიები, მაღალი სიხშირეები და ეს არის სამყაროს სიხშირეა ეს. სამყაროსი. აი უმაღლესი ძალების. და დაბალი სიხშირეები კი არის აგრესია, შურისძიება, ძალიან ისეთი მატერიალური მიწიერი სურვილები. ეს არის დაბალი სიხშირეები. ეჭვიანობა, ჩხუბი, ნიშნის მოგება, ნერვების აშლა. ჩხუბია სიყვარული, პოზიტივი. მეუღლე შემოვა ოთახში, მიდით, მიეგებეთ, მოეხვიეთ, აკოცეთ, როგორ ხარ ძვირფასო, დაიღალე? ხო შეიძლება შეეკითხოთ. დაიღალე, დაისვენე. მოდი გაგიმზადებ ვახშამს. ისადილე, ივახშმე, რა ვიცი, რაც გნებავთ ეს. სითბო, სიყვარული გამოამჟღავნეთ, სიყვარული და სითბო. ხოლოდ სიყვარულში და პოზიტივში იბადება კარგი იდეალური ჰარმონიული ურთიერთობა. ხო, ეხლა ვისაც აინტერესებს სიყვარულის თემა, ვისაც გაინტერესებთ, ნახოთ ეხლა. გადმობრუნდება თქვენკენ ბოლოს და ნახოთ.
რა ინფორმაცია აქვს ტაროს. პიროვნება განუბრუნებულია, მაგრამ ნაბიჯს არ დგას. რატომ? იმიტომ რომ თქვენგან სიცივი აქვს. აი ახლავე გაჩვენებთ. ტარო ხომ რებუსის პრინციპით იკითხება. აბა ნახეთ ახლა. ეს არკანი. ფაქტიურად ფრიგიდული ქალი. ცივი ქალი, რომელსაც მობეზრდა ეს ურთიერთობა. მობეზრდა ეს მამაკაცი, შეიძლება ითქვას. რა შეიძლება ამ მამაკაცს, ნახეთ? გამოტრიალებულია თქვენკენ. თქვენკენ ნაბიჯს გავს, მაგრამ თავს იკავებს. რატომ? იმიტომ რომ თქვენ ხართ ცივი. აი ესე. მუხტი არ არის თქვენგან გესმით. ამასაც შველის რა? რომ ცოტა ხანს განცალკევდეთ. ცოტა ხანს მონატრება იყოს თქვენ შორის. თქვენ ცალკე წადით, ის ცალკე წავიდეს, ანდა დასასვენებლად წადით ცალკე. ის გაუშვით ცალკე დასასვენებლად. მოგენატროთ ერთმანეთი, გარშეს მუხტი. მუხტი თუ არ არის, როგორ უნდა მოხდეს თქვენი მიზიდულობა? ამიტომ უნდა გარშდეს, ეცადოთ, ეს არის წამალი ურთიერთობის აღდგენის. თუ ამჩნევთ რომ განელდა სიყვარული, იმ წუთში დაიწყეთ ზრუნვა, რომ განცალკევდეთ, წახვიდეთ რაც შეიძლება შორს ერთმანეთისგან და იმდენი ხანი დაშორდეთ ერთმანეთს, სანამ მონატრება არ გაჩნდება. თუ მონატრება არ გაჩნდა, მაშინ არც სიყვარული არ ყოფილა და თავს მოიტყუებთ. მეორე, მისი დაბრუნება. დაბრუნდება? პირველი შეკითხვა იქნება, იყო გადმოტრიალდება? Ну, ეს პასუხი იყო ასეთი. ეხლა დაბრუნდება, აბა ნახოთ მისი ნაბიჯები. ой. მისი ნაბიჯები დაბრუნებასთან დაკავშირებით. მისი ნაბიჯები დაბრუნებასთან დაკავშირებით. დაბრუნდება. მისი ნაბიჯები აქ ჩანს კოშკი, რომელიც არის სამყაროდან გამოწვევის აი ამ ზონაში ამოტრიალებული კოშკი. ანუ ამის მიხედვით ვიტყოდი, რომ თქვენთან მოხდა უკვე რაღაცა ჩხუბი, ასე ვთქვათ, დაშორდით კიდევაც და ეხლა ხდება რა იცით, გადამუშავება ამ ინფორმაციის. ეხლა ხდება როგორ გითხრათ, ამ ადამიანის ფიქრი, როგორ მოიქცეს, როგორ დაბრუნდეს უკან, თქვენ თავაზობთ, თქვენ თავაზობთ გრძნობებს, თქვენ გენატრებათ უკვე, მაგრამ ამ ადამიანს ჩაკეტილი აქვს ეს ენერგეტიკული არხი. ამ ეტაპზე ჩაკეტილი აქვს, მაგრამ არის შანსი, აი გაჩვენებთ. არის შანსი, რომ დაბრუნდეს. მოდით შევეკითხოთ კიდევ. აი ნახეთ უსიამოვნება როგორ ჩანს, კოშკი ამოვიდა. აი ხო, ეხლა ვნახოთ მისი დაბრუნება, შანსი. რა თქმა უნდა, დაბრუნდება. დაბრუნდება თან მერე, როგორ კარგად დაბრუნდება, რო იცოდეთ. მონატრებით დაბრუნდება, რასაც წეღან გიხსნიდით, მუხტით დაბრუნდება, გესმით, მუხტი. და თქვენი ურთიერთობა განახლდება. თქვენი გრძნობები განახლდება. რეაბილიტაცია მოხდება, რეანიმაცია მოხდება თქვენი გრძნობების, თქვენი ურთიერთობის. ისევ ურთიერთობას დაუბრუნდეთ. ოჯახის აღდგენაზე, ვისაც აქვს ოჯახის აღდგენასთან პრობლემა. ოჯახის აღდგენა, ანუ პიროვნების დაბრუნება. ოჯახის აღდგენა ნახოთ. ხო. აქაც ჩანს ესეთი სიტუაცია, თქვენი ნერვიულობა, აი ნახეთ. თქვენი ნერვიულობა. ნახეთ ახლა შემოკარგებოთ თქვენ ახლა ვინც მისმენთ აუდიტორია, ასე ვთქვათ, ხო? ზოგი არის დაინტერესებული პირველ შეკითხვასთან დაკავშირებით, ზოგი არის დაინტერესებული მეორე შეკითხვასთან დაკავშირებით. ზოგი მესამე შეკითხვა, აი მაგალითად, აი აქ. ოჯახის აღდგენასთან დაკავშირებით. თქვენი დარდია. თქვენი დარდი ჩანს ნახეთ, როგორი? და მინდა გითხრათ, რომ აი ძალიან ცეთი კოშმარული სიზმარებით დასრულდება ეს თქვენი ნერვიულობა. და რა დაასრულებს? გაჩვენებთ ახლა. პიროვნება, რომელიც ავტომობილზე ზის, ან რაღაცა ისეთი მოძრავი ტრანსპორტია და ბრუნდება. აი ესე. პირდაპირ პასუხი ამოდის. ყველა შეკითხვაზე ამოვიდა პირდაპირ პასუხი. ზუსტად პასუხობს ყველაფერზე. ესეთი პასუხი მესამე შეკითხვაზე.
კიდევ რა შეიძლება ახლა ურთიერთობასთან დაკავშირებით? სამკუთხედზე შევეკითხოთ. სამკუთხედზე იყოს კი ბატონო, ვისაც აინტერესებს და ვისაც აქვს ეს პრობლემა და ანერვიულებს ის მესამე პიროვნება, რომელიც გამოჩნდა ამ ურთიერთობაში. აბა ნახოთ. ის მესამე პიროვნება ბოლოს გავა თუ არა? მისი გასვლა. ნახოთ. და თქვენ ისევ ერთად. თქვენ ისევ ერთად და მისი გასვლა. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, სამყარო აი ამ ზონაშია ეს პიროვნება, რომელიც დროდადრო ფიქრობს დაბრუნებაზე. მაგრამ თუ თქვენ სცენებს არ მოუწყობთ, ეჭვიანობის სცენებს, ეს ადამიანი უფრო ადრე დაბრუნდება. თუ სცენებს მოუწყობთ, მაშინ შეიძლება არ დაბრუნდეს. და ხედავთ აი ასე პიროვნება, რომელიც არის ძალიან ნაწყენი თქვენთან მიმართებაში და ფაქტიურად ურთიერთობა დასრულებულია. ესე იგი, პირობა თქვენგან გორია. სცენები არ მოუწყოთ, ღალატთან დაკავშირებით, თუ გინდათ რომ დაგიბრუნდეთ. მამაკაცებს ასეთი სცენები არ მოსწონთ. და მიდიან იმ ქალბატონთან, ვინც ეს ხელებ გაშლილი ხვდება, ეფერება, ეალერსება, კისერზე ჩამოეკიდება, წელზე მოეხვევა და ასეთი ქალები მოსწონთ. იგივე რომ გააკეთოთ თქვენც, თქვენკენ გადმოიხრება ისევ და თქვენთან იქნება. ამიტომ იყავით მოსიყვარულე, ცოლებო, საყვარლებო, იყავით. კიდევ რა შეკითხვა შეიძლება იყოს ახლა პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით? როდის შეგამჩნევთ? შეგამჩნევთ თუ არა საერთოდ? თქვენ გიყვართ თქვენი პარტნიორი, მაგრამ ის ვერ გამჩნევთ. სიცივეს იჩენს თქვენს მიმართ. ნახოთ. შეგამჩნევთ თუ არა ბოლო-ბოლო? ნახოთ აბა. წალქვეშა დინებები ჩანს. აქ ჩანს ორი მამაკაცი. ერთი რომელიც ინიღბება და ვითომ არ გამჩნევთ, მაგრამ სინამდვილეში გამჩნევთ კიდევაც და გათვალიერებთ კიდევაც და ყველაფერს კითხულობს თქვენზე. და მეორე მართლა სერიოზულად გიყურებთ. აი, მეორე მართლა სერიოზული თვალით გიყურებთ. ორი ადამიანია თქვენ ცხოვრებაში, ერთი რომელიც ძალიან ისე სხვანაირად გათვალიერებთ, აინტერესებს თქვენი ყველაფერი და მეორე უფრო სერიოზულად და ის არც მალავს. ნახოთ. ხო, აი ამასთან დაკავშირებით, რომელიც შუმად გათვალიერებთ, ამასთან დაკავშირებით ურთიერთობა ჩანს ძალიან ისეთი მერყევი, არამყარი. ხოლო ამ მეორესთან, რომელიც სერიოზულად გათვალიერებთ, ნახოთ. ეს უნდა მიიღოთ თქვენ, როგორც ხო, თქვენ იცით უკვე, აი ნახეთ, აი ესეთი სიტუაცია ჩანს. თქვენ გაძლიერებული ჩანხართ აი ამ მეორე ვარიანტში. პიროვნება, რომელიც აი ჩუმად კერა და უფრო აღდილად გათვალიერებთ. და თქვენ ჩანხართ აი ესეთი კმაყოფილი ამ პიროვნებისგან. ეს პიროვნება არის ძალიან კარგი ვიღაცა. ძალიან კარგი. თუ თქვენ მიიღებთ ამ პიროვნებას, მე გეუბნებით თქვენ და პირობას გაძლევთ, რომ ბედნიერი ქალი იქნებით. მაგრამ ახლა ტაროზე ნუ ავაგებთ ცხოვრებას, ხო? აი თქვენ თვითონ შეხედეთ ახლა თქვენ ცხოვრებას, თქვენ ბედს. მე არ თქვათ, რომ ტაროში ამოვიდა და ასე მოვიქეცი და ისე მოვიქეცი და ამიტომ გადავდგი ნაბიჯი. არა, შემოკარგება. ნაბიჯები გადადგით ისე, როგორც თქვენი ქვეცნობიერი გეტყვით, თქვენი გული გეტყვით, თქვენი გონება გეტყვით. და ჩათვალეთ, რომ ტარო არის ერთგვარი შესაქცევი, თავშესაქცევი საშუალება, სადაც ჩვენს ემოციებს, ასე ვთქვათ, ვავლენთ. ჩვენს ემოციებს ხარჯავთ, ვერთობით, ასე ვთქვათ, ხო? თან ვესაუბრებით, თან ქვეცნობიერსაც უგდებთ ყურს, იცით? ასეთნაირად ტარო ჩვენ გვეხმარება, რომ ქვეცნობიერიდან ამოლაგდეს აი ეს ინფორმაციები, რაც არის ჩაწყობილი და ჩალაგებული.
არო ამითი გვეხმარება. აი ესე ჩემო მეგობრებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება. ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი, თითოეული თქვენი მოწონება არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, თქვენთვის, აროსვის და აროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და ასეთნაირად ონლაინში გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.